ქალაქის მერი დავით ჯიქია, მაჟორიტარი დეპუტატი მამუკა აბაშიძე და მერიის სხვადასხვა სამსახურის უფროსები ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ და ბოლო ერთი წლის განმავლობაში შესრულებული სამუშაოების ანგარიში ჩააბარეს. მოსახლეობასთან შეხვედრისას მხარეებმა იმ საკითხებზეც გაამახვილეს ყურადღება, რაც ამ დროისათვის აქტუალური და პრობლემურია. ქალაქის პირველი პირის განმარტებით 2016 წლის ბოლოს ქალაქის მასშტაბით ყველა შიდა ეზო მოწესრიგებული იქნება. საკმაოდ რთული მომენტი არის ძველ რუსთავში, გზების პრობლემა არსებობს და წელს უკვე ვიწყებთ ძველ რუსთავში შემოვალ და გზების რეაბილიტაციას დავიწყებთ ნაწილობრივ. რაც შეეხება ამ კონკრეტულ ამხანაგობის თავმჯდომარეს, ჩვენ მქონდა ლაპარაკი ცოტა დაგვეჩაგრნენ, ამიტომ კომპენსაციას რაღაც ფორმით გავაკეთებთ, იმიტომ რომ კორპუსი აიღებს თავის თავზე და რაღაც ნაწილს და რეაბილიტაციებს სახურავსაც გააკეთებს. ბავშვთა მოედნები დამონტაჟდება ალბათ წლის განმავლობაში 5 ერთეული, ამას დამატებული უკვე ვიწყებთ რეაბილიტაციის მუშაობას, ანუ ეს არის სანეღლო სისტემის კეთილმოწყობასთან დაკავშირებით. შეხვედრის მთავარი მიზანია შედეგები გავაცნოთ ხალხს, დღემდე ნამუშევარი. ქალაქის მერმა გააკეთა მოხსენება თუ რა პროექტები მიდის ახლა ქალაქში, მიმდინარე პროექტები გეგმებს არის იყო საუბარი. მიეცათ საშუალება ყველა დამსახ საზოგადოებას დაესვათ მათთვის საინტერესო კითხვები და მიიღოთ მათზე ამომწურავი პასუხები. საჭირო ინფორმაციები არის ძალიან და ამ ინფორმაციაზეა დამოკიდებული მერის გადაწყვეტილება საკრებულოდან რა უნდა გაკეთეს მომავალში.